გვიან ღამით დასრულდა პროტესტი რუსთაველის გამზირზე. აქციის მონაწილეები ისევ პარლამენტის შენობასთან შეიკრიბნენ და მთავარი მოთხოვნები გააჟღერეს: ხელახალი არჩევნები და დაკავებული პირების გათავისუფლება. მომიტინგეებმა საკუთარი პროტესტი მშვიდი ფორმით, სასტვანებითა და ტრანსპარენტებით გამოხატეს. მათ მსვლელობით შეუერთდნენ საზოგადოებრივ მაუწყებელთან შეკრებილი პირები. ჩვენ ყველანაირად მხარს უჭერთ ჩვენ საზოგადოებას და მათ ბრძოლას. დღეს, რა თქმა უნდა, ძალიან მნიშვნელოვანი დღე არის, კიდე ერთი, დღეს კიდე ერთ ეტაპზე გადავიდა, რა თქმა უნდა, ეს სადამსჯელო ოპერაციები, ადამიანებს სახლებში შეუცვივდნენ, ატერორეს პრაქტიკულად, კიდევ ერთი, ასე ვთქვათ, რეპრესიული დღე გაგვითენდა დღეს. მეორე მხრივ, ბათუმში იმყოფება ახალი თეატრი თავისი მანიფესტით. ძალიან საინტერესო გამოსვლები იყო მანიფესტის ფარგლებში, ბათუმელების, უკანონოდ დაპატიმრებულების ოჯახის წევრების.